და ჩვენ ვბრუნდებით თბილისი მარიოტ, სადაც მიხეილ სააკაშვილი სასკოლო ოლიმპიადებში გამარჯვებულებს ხვდება, ჩვენ მარიოტს პირდაპირ ეთერში ვრთავთ. მეათე კლასელის მიერ ჩადენილი დანაშაულის გარშემო სამწუხაროდ ჩვენი საზოგადოების ერთი ვითომ ზედმეტაჭკვიანი ნაწილი დადგა ამის მხარდასაჭერად და გამოაცხადეს ლამის ეროვნულ გმირად. ჩვენ თითქოს ეროვნული გმირები გვყავდა დავით აღმაშენებელი, ცხრა ძმა ხერხეულიძე და ვინმე ზერეკიძე, რომელიც ატერორებდა თბილისის ცენტრის რამდენიმე უბანს. ეს რა თქმა უნდა იყო სამარცხვინო გამოვლინება ჩვენი უახლესი წარსulis, როცა ეს იდეოლოგია დომინირებდა საქართველოს. ამას წინათაც ერთ-ერთ ტელევიზიას გადაცემაში ჰქონდა შესაძლებლობა საზოგადოებას ეხილა რამდენიმე ადამიანი, რომელიც თავის თავს ეტყობა მიიჩნევს საზოგადოების ელიტად. ერთი ამტკიცებდა, რომ მთავრობა არის ძალიან საშიში და ცუდი იმის გამო, რომ თურმე ჩაშვებისკენ მოუწოდებს და ეკითხება ჟურნალისტი, აი ხდება ძაცვა. პოლიციაში არ უნდა წახვიდე. რას ქვია პოლიციაში უნდა წავიდე? ეს ხო ჩაშვება იქნება. და მერე მეორე იქ მევიოლინე ზის. და არ ვიცი როგორი მევიოლინეა, მაგრამ მოქალაქე რო არის ნამდვილად ეტყობოდა, იმიტომ რომ იძახის, რომ მე პატრულმა ერთხელ მითხრა, რომ დანაშაული თუ მოხდება ხო გვეტყვიო. მე ვუთხარი ძმაო, შენ მე ვიოლინოს დაკვრას ხო არ გთხოვა. თუ დანაშაული ხდებაო, შენ თავს მიხედეო, მე რა შუაში ვარო. მე მინდა ვთქვა როგორც ამ ქვეყნის პრეზიდენტმა, ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტმა და როგორც მოქალაქე. აი ეს ხალხი, ვინც გამოდის ტელევიზორში და ამას ამბობს, არის სირცხვილი ქართული საზოგადოების. სირცხვილი და ამაზრზენი მოვლენა რაც შეიძლება იყოს. ეს არის ის ხალხი, ვინც ჩვენ წაგვაგებია ბრძოლები და ომები. ეს არის ის ხალხი, ვინც მიიყვანა საქართველო დაქცევამდე და დანგრევამდე, რომელიც შეაჩერა ვარდების რევოლუციებს სხვა შორის. ეს არის ის ხალხი, რომელიც ქადაგებს, რომ საზოგადოების სოლიდარობა, საზოგადოების ფასეულობები არაფერია, რომელიც სადღეგრძელოს სვავს საქართველოს სუფრაზე და რომელიც თითს არ გაანძრევს არასოდეს იმისაც, რომ თავის ქვეყნისთვის და საზოგადოებისთვის რამე გააკეთოს. ამიტომ მე გადავწყვიტე მოვემართა თქვენთვის საუკეთესო ნაწილისთვის ჩვენი ახალგაზრდობის და მინდა ვთქვა, რომ ერთი საკითხია, რომ ბანდიტები, როგორც იქ ზერეკიძე და სხვები უნდა დაისაჯონ. და ამაზე არავის ილუზია არ ქონდეს. რა თქმა უნდა, ყოველთვის ყველა ამათ სამაგალითოდ უნდა დაისაჯონ კანონის თანახმად და ცივილიზებულ ფარგლებში. მაგრამ ჩვენ, რა თქმა უნდა, მაგალითს უნდა წარმოუშვათ არა იმითი, რომ ვიღაცა დავსაჯოთ, ვიღაცა ციხეში ჩავსვათ, ესეც თავისთავად ტრაგედია და ესეც არის ცუდი რამის შედეგი. ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი განწყობა, სადაც ხალხი, რომელიც ყველაზე კარგად შრომობს, ყველაზე კარგად სწავლობს, ყველაზე კარგი შედეგები აქვს სწავლაში და შრომაში. არის მისაბაძი უნდა იყოს დანარჩენი საზოგადოების, დანარჩენი თქვენი კლასელი უნდა იყოს კლასელების მისაბაძი, სკოლელი სკოლელების მისაბაძი. ინსტიტუტის სტუდენტი სხვა სტუდენტების მისაბაძი. და ესეც ჩვენი სახალისება თქვენდან. თქვენ ახართ ძვირფასებო ჩვენი მომავალი. თქვენ ახართ ჩვენი წარმატების მთავარი საწინდარი. საქართველოს ვერავინ ვერ მოერევა, იმიტომ რომ ჩვენ ინტელექტით უნდა ვაჯობოთ იმ ხალხს, ვისაც უნდა ჩვენთვის პრობლემების შექმნა. ჩვენ მათ ვერ ვაჯობებთ რიცხოვნებით, ჩვენ არა გვაქვს ნავთობი და გაზი და ხედავთ რომ გაზი გაგვიძვირეს და პირიქით აქეთ გვირტყავენ და აქეთ იყენებენ ჩვენ წინააღმდეგ ამ იარაღს. მთავარი რაც ჩვენ გვაქვს, ჩვენ გვყავს ნიჭიერი ხალხი და მთავარია რომ თქვენ ხართ ამ ხალხის ნიმუში. არა ისინი, ვინც გეუბნებიან რომ ჩვენი ფასეულობა თურმე არის კარგის მაჭამა, ეგრეთ წოდებული ქალაქელობა, უბნელობა და საქართველოს დაქუცმაცება. დაიწყეს ჯერ უბნებით, მე კარგად მახსოვს კარგად, ვერელი უკეთესია ვიდრე ვაკელი, ვაკელი უკეთესია ვიდრე საბურთალოელი, საბურთალო აღარ გვასვენებენ ქალაქელებს ქალაქს, ჩამოეძნიან ესენი სოფლებიდან, ხო, ამას ტელევიზორში ლაპარაკობდი ღიად, ხო? ეს ხალხი უკვე ჩაირეცხა და ჩაირეცხება ბოლომდე. ასეთი მენტალიტეტის მატარებელი ხალხი. მათ ჩაანაცვლებს ის ხალხი ყველა თაობის, ყველა ასაკის და ყველა კვალიფიკაციის, ვისაც აქვს კვალიფიკაცია, რომელსაც უყვარს თავის ქვეყანა, რომელსაც უყვარს სხვა მოქალაქეები და ცემენ პატივს მათ უფლებებს, რომელიც მზად არის საზოგადოებისთვის გაიღოს მსხვერპლი და რომელიც მზად არის, რომ დღე და ღამე იმუშაოს და თავის შრომით და ნიჭიერებით დაამტკიცოს თავისი უკეთესობა.